ხალხის პარტიის მერობის კანდიდატი ჯუმბერ თავართქილაძე დღეს აკაკი შანიძის პირველ შიხში მცხოვრები კახიძეების ოჯახის პრობლემას გაეცნო. ოჯახს ბათუმის მერიის ზედამხედველობის სამსახურმა სამშენებლო ნებართვის დარღვევის გამო 3000 ლარიანი ჯარიმა დააკისრა. დანა კახიძე აცხადებს, რომ მერიის არქიტექტურისა და ურბანული დაგეგმარების სამსახურში მშენებლობის პროექტი წარადგინა, თუმცა მისთვის გაურკვეველი მიზეზების გამო მას პროექტის დამტკიცებაზე უარი ეთქვა. ზედამხედველობის სამსახურმა კი მიშენებული ორი ოთახის გამო ის დააჯარიმა. როგორც ადგილობრივები აცხადებენ, მიშენების უფლება ტერიტორიაზე მცხოვრებ რვა ოჯახს არ ეძლევა. ჯუმბერ თავართქილაძე ადგილობრივებს გამარჯვების შემთხვევაში დახმარებას დაპირდა. მერიაში ფაქტთან დაკავშირებით კომენტარს არ აკეთებენ. ქალაქს რო გადაეცა უკვე ზედამხედველობის სამსახურმა რო გადაამოწმა აი უბანი, აი ტერიტორია, მაშინ მოხდა ჩემთან უკვე სახლი მქონდა დასმული. ხო და რო შემეკითხეს, რომ საბუთი გაქვს თუ არა, წარმოუდგინე სიტყვიერი, რომ მე საბუთი შეტანილი მაქვს, ამ დღეებში ველოდები პასუხს, წერილობითაც მივმართეთ, განცხადებაც მივმართეთ და პირდაპირ ჩემ ქმარს უთხრეს, ჯარიმის ქვითარს მომიტან და მერე მოგიწერთ. მიმაჩნია, რომ ეს არის უზნეობა ხელისუფლების მხრიდან და ეს არის ტერორი და სხვა ვერაფერს ვერ დავარქმევ ამ სიტყვას, რამე თუ ბატონი ერმაკოვი მიჩვეულია სააკაშვილის ხელისუფლების პერიოდში საზოგადოების ტერორს და ის აგრძელებს ამ ტერორს.